მაგის სტანდარტი. ძალიან ძიმე, ვინ არის კუბილიუსი, ვინ არის ლიტვიდან ჩამოსული კაცი, რომელმაც ეს მაკადრა პირადად მიიღო. რამდენი დამჩენია უკვე 7-იანი წერია ჩემ ასაკშია, რა თან პირველ იმაზე. მე იმაზე უნდა ფიქრობდე, შემდეგ ქვეყანა და ის როგორ იდგება და ჩემნაირი არის 10000-ობით, 100000-ობით мама, ბაბუა და დიდი ბაბუა და დედა, мама, მამიდა თუ ის არა. ყველანაირი პროფესიის, ყველანაირი ფენის, ყველანაირი ინტელექტის, მაგრამ ერთი გვაერთიანებს. ერთი გვაერთიანებს, რომ შფოთვა, შფოთვა, ის შფოთვა კი არ არის შეშფოთებით რომ აკვირდებიან აქ ეს პროცესებს. შფოთვა არის შენ, შენ ოჯახს, შენ ქვეყანას, შენ წმენას, შენ წარსულს, შენ მომავალს, შენ აწყოს, რა ემუქრება. რა ემუქრება? და ემუქრება. ემუქრება საყოველთაო სიძულვილის თესვა. მე იციან ეს კლერკების მოგონილე სიძულვილის ენა, იქ ის დაახლოებით იცი როგორ ოქსიმორონამდე მიდის, თქვათ აი რა ფრაზა ვთქვა. ვერ ვიტან ორ რამეს: რასიზმს და ზანგებს. ორი ურთიერთ გამომრიცხავი რაღაცა ხდება. თუ ასეთი გუმანისტი ხარ, შენი ერი, შენი თანამოძმე, შენი მეზობელი, შენი ნათესავი, შენი ოპონენტი, კი ბატონო, ოჯახში უვარდები უკვე, შვილს უმუნათებ,